Ioane Pavle Meoris netera dağıyalabiz procesi oficialurad Vatikanşi dğes dasruldeba Ioane Pavle Meoris sarkofagski bazilikis ert-ert gamorchoul adgilas daabdzaneben. Sarkofagis atvis kheli shekheba da mas semtkhova kushi nebismier adamian sheezlo Vatikanshi mimdinare tseremonias 200000-amde adamiani aseve 90000-amde delegatsiis tsarmadgeneli daestro. Mat shoris sakartvelodanats beatifikatsiis tseremonias Benedikt XVI utloboda romlats sakutari tsinamorbedi netarad oficialurad gamoatskhada. Ioane Pavle მეორე იყო კაცი, ვინც ფაქტიურად რეიგანთან, მარგარეტ ტეტჩერთან ერთად გაიმარჯვა კომუნიზმზე. Და ერთ-ერთი ყველაზე დიდი ტოტალიტარული გადაჭარბების გარეშე ვიტყვით, უღმერთო სახელმწიფო დაშალა. Თუ საქართველოსაც მოიპოვა გამარჯვება, საქართველოსაც მოიპოვა დამოუკიდებლობა, დიდი მონაწილეობა ამაში არის იოანე პავლე მეორესზე. Ზოგადად ამიტომ მიმაჩნია, რომ ქართველების ყოფნა იქ იმ მესაზე, სადაც იოანე პავლე მეორეს აღიარებენ ნეტარად და აღიარებენ წმინდანად, ეს კიდევ ერთხელ პატივის მიგება არის იმ ადამიანის მიმართ, რომელმაც ამდენი რამ გააკეთა იმისათვის, რომ მსოფლიო და მათ შორის ჩვენი ქვეყანაც ყოფილიყო უფრო უკეთესი.